პაატა ბურჭულაძე გურჯაანში სახელმწიფო ხალხისათვის ლიდერი დღეს გურჯაანის რაიონული ორგანიზაციის წინ ამომრჩევლს შეხვდა. შემდეგ კი მხარდამჭერებთან ერთად მსვლელობით კულტურის ცენტრის წინ გადაინაცვლეს. მან მოსახლეობას საარჩევნო პროგრამა გააცნო, პენსიის 250 ლარამდე გაზრდას და უკეთეს ცხოვრებას დაპირდა. პარტიის წევრების განცხადებით ბიუროკრატიული ხარჯები განახევდება, საიდანაც დაზოგილი თანხა სოციალურ პროგრამებს მოხმარდება და ასევე 1 მილიონი გაჭირვებული ადამიანი უფასო მედიკამენტების პროგრამით ისარგებლებს. პაატა ბურჭულაძემ რაიონის მოსახლეობას კიდევ ერთხელ წარუდგინა გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი გია ხაზიური და მათ მისი მხარდაჭერისკენ მოუწოდა. მედიკამენტები იქნება დაფინანსებული 1 მილიონი ადამიანისთვის. ეს არის ერთადერთი ზალა ჩვენი პარტია, რომელსაც შეუძლია ქვეყნის ასეთ სიდუხჭირიდან ამოყვანა და რომელსაც შეუძლია რომ მართლა გაჭირებულ ადამიანს დაეხმაროს, გლერს და გაჭირებულ ადამიანს. და მე იმედი მაქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება. მე კი არა დარწმუნებული ვარ, ისე რომ 8 რიცხვამდე ძალიან ცოტა დარჩა. მინდა ხალხში იმედის ნაბრძალი კიდევ ერთხელ გავაღვიძო იმისთვის, რომ ყველაფერი დაკარგული არ არის, კიდე ცხოვრება შეიძლება რომ უკეთესობით შეიცვალოს. და რა თქმა უნდა, თუ კიდე 4 წელი ღმერთმა არ აქნას და ოცნება დარჩა, ძალიან ძნელი იქნება. თითქმის წარმოუდგენელი იქნება ქვეყნის ფერზე დაყენება. ამიტომ დროზეა შესაძლებელი. როცა ხარ დეპუტატი გურჯაანის ხალხის რჩეულია რა, ხალხის გვერდით უნდა დადგე და ხალხის ცხოვრებით უნდა იცხოვრო. აი ზუსტად მაგას ვაპირებ მე გიორგი ხაზიური აუცილებლად მე პირადად, რომ ხალხის გვერდით და ხალხის ცხოვრებით ვიცხოვრო. ყველა სოფელში მე ჩემი ინიციატივა არის, ყველა სოფელში მეყოლება მე წარმომადგენელი, რომლის საშუალებითაც სოფლის პულსზე და მაჯის თემაზე მექნება თითი დადებული და 24 საათის განმავლობაში მექნება ინფორმაცია ამა თუ იმ სოფელში რა ხდება, როგორ არის, როგორ უჭის ხალხს და მე ვიქნები ხალხის ხელში ფარი, რითაც ხალხის უფლებებს დავიცავთ და მახვილი, რითაც მე ყველას დაუპირისპირდები, ვინც დააპირებს ხალხის უფლებების დარღვევას. პაატა ბურჭულაძე არის გაჭირვებული ხალხის ტალღებში და მე იმედი მაქვს, რომ ყველა გაჭირებულს მის არჩევნის შემთხვევაში გვერდზე დაუდგება და სიღარიბის ზღვრიდან ამოეყვა. მე მჯერა მისი მით უმეტეს აი ხალხი ბევრისკენ მომისმენია, რომ აი მომღერალია და მაგან რა უნდა ქოს მე ძალიან მომწონს ამის საუბარი ჯერა რომ ის გულწრფელად ამობს ამ ყველაფერს და რასაც გვპირდება ყველაფერს შეასრულებს. ვიცნობთ ფონდი იავნანიდან და ძალიან აი კარგ ადამიანად მიმაჩნია და მაქედან გამომდინარე მე იმედი მაქვს რომ მართლა პაატა ხალხის გვერდზე დადგება და პოლიტიკა არ შეცვლის ამ ადამიანს. მართლა ადამიანი რაც არის ისე ვის დარჩება და ყველა პირობისა მჯერა